დღეს ნაინაში გვაქვს გენერალური რეპეტიცია და ხვალ მივემგზავრებით თურქეთში. ახლა გავიგებთ როგორი განწყობა აქვთ ბავშვებს ხვალინდელი დღისთვის. წავედით, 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 წავედით. მოგესალმები. გამარჯობა. აბა როგორი განწყობა გაქვთ ხვალინდელი დღისთვის? ძალიან კარგი განწყობა. კიდე? არ მეშინია. რაც მთავარი ეგაა, არ მეშინია. კარგით, ეხლა გადავინაცვლოთ ფიცხელაურთან. სად არის ფიცხელაური? აი. შენ როგორი განწყობა გაქვს? ძალიან კარგი, სხვათა შორის, ძალიან მიხარია და მინდა რომ ყველას კეთილი მგზავრობა გისურვოთ. მადლობთ. ეხლა ვისთან მივიდე? მოდი. მოდი, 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 მოდი. აბა შენ გითხარი რამე. რამე გითხარი. რამე გითხარი. ერთი სული მაქვს, როდის წავალ თურქეთში. მეც. ეხლა ვისთან მივიდეთ? მოდი. აი ის სად მირბის? შემოშვილი. შენ როგორი განწყობა გაქვს? რა თქმა უნდა ძალიან კარგი. კიდე? კარგი, ჩვენ დღეს არ გვყავს მზად. მოდი, მე რამდენი გასტროლზე მიდიხარ? მე მივდივარ მეშვიდე გასტროლზე. ჩამოგვითვალე. პირველი შეკვეთილი, მეორე შეკვეთილი, მერე იყო ბაკურიანი, თურქეთი, ბაკურიანი, ბულგარეთი და ეხლა თურქეთში. გვადევნეთ თვალი ნელი ასოციალურ ქსელებში. ამები. გვადევნეთ თვალი ყოველდღიურად ნაინას სოციალურ ქსელებში..